გაკეთებული განცხადებების, დოკუმენტების, ბრძანებულებების ერთ სივრცეში, ერთ კორპუსში თავმოყრას. ეროვნულმა ბიბლიოთეკამ დაიწყო მიფიქროპული ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც გულისხმობს საქართველოს სახელმწიფოს მეთაურების უკმაყოფილება ამ შემთხვევაში მოწოდა საქართველო გამოსვლების, ბრძანებების და სხვადასხვა პროგრამების გამოცემა. ამ თვალსაზრისით ჩვენ დავიწყეთ ზვიად გამსახურდიასგან, ბუნებრივია საქართველოს პირველი პრეზიდენტისგან და ნელ-ნელა მოუყვებით და გავაცხრებთ ნებისმიერ ვთქვათ პირველ პირს და როგორც ვთქვა რაღაც თვალსაზრისით პირუტული მატიანე თანამედროვე საქართველოს ცხოვრების. ის ჯერ არ გავცნობი ვარ, მაგრამ უსმენ გამოსვლებს, რომელიც საუბრობენ იმაზე, თუ როგორ არის და რა პრინციპით არის ეს გამოცემა შედგენილი. მე მრჩება შთაბეჭდება, რომ ეს არის ძალიან სერიოზული გამოცემა და არის დიდი მნიშვნელობის მქონე უახლესი საქართველოს უახლესი ისტორიის თვალსაზრისით და ეს არის შეიძლება ითქვას საქართველოს სახელმწიფოს დასაბამის ისტორია. რა პერიოდის რომელი ინტერვიუები თუ მასალები არის შეყვანილი? რაც შეეხება თავად პროექტს, მე გამართხილე თქვენ მასლებს ეროვნული ბიბლიოთეკის თანამშრომლებმა, რომ უახლოეს მომავალში მსგავსი რამე გეგმებოდა და რასაც მე ბუნებრივია მივესალმე, იმაჩნია, რომ ეს ნამდვილად საშური საქმე გაკეთდა ისტორიისათვის, მისი შესწავლისათვის, იმისათვის, რომ აღარ გამეორდეს ასული შეცნობები, იმისათვის, რომ დღევანდელი გადასახედიდან სიახლოვის თუ სიშორის აბერაციის გათვალისწინებით დავინახოთ ის რა იყო, როგორ იყო, შევაფასოთ ჩვენი საკუთარი შეფასება, ჩვენი საკუთარი აღქმა იმ მოვლენებისა, რამაც ჩვენს თვალწინ გაიარა და რაც ხშირ შემთხვევაში ძალზედ ნეგატიური იყო როგორც ადამიანების, ასევე ქვეყნისათვის. ჩვენ დავიწყეთ სერია სახელწოდებით, რომელსაც ქვია საქართველოს სახელმწიფოს ხელმძღვანელები. პირველი სამი ტომი ზვიად გამსახურდიას სიტყვებს, მიმართვებს, ინტერვიუებს და დადგენილებებს მოიცავს. შემდგომი ტომები იქნება პრეზიდენტ შევარდნაძის რადიო გამოსვლები, აქვე იქნება პარლამენტის თავმჯდომარეების, ბატონი ასათიანის, ბატონი ჟვანიას, მიხელ სააკაშვილის და დათო მაკრაძის და სხვათა და სხვათა და თანამედროვე დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლების, პრემიერ-მინისტრის მათ შორის, პრეზიდენტის და მათი სიტყვებიც იქნება თავმოყრილი. პრაქტიკულად ჩვენ ვიწყებთ ძალიან მნიშვნელოვან სერიას და ქვით მნიშვნელოვან მასალას იმ მკვლევარებისთვის, რომელთაც აინტერესებს საქართველოს უახლესი ისტორია. მასალა, ის პერიოდული გამოცემები, რაც იმ პერიოდში გამოდიოდა. ეს სამტომეული მოიცავს ზვიად გამსახურდიას მოღვაწეობის პერიოდს. ეს არის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარეობის პერიოდი, პრეზიდენტობის პერიოდი და დევნილობის პერიოდი. მოცემული სამტომეული მოიცავს 1990 წლიდან წლის ნოემბრიდან 1990 წლის დეკემბრის ჩათვლით არსებულ მასალას, რომელიც იმ დროინდელ პერიოდულ პრესაში იბეჭდებოდა. აი ამ სამტომეულის გამოცემაში არამხოლოდ ჩემი წვლილია, როგორც შემდგენლის, არამედ მთელი ბიბლიოთეკის თანამშრომლების თითოეული განყოფილების. ეს არის დაკომპლექტების განყოფილება, რომელმაც მოიტანა იმ ძალიან რთულ პერიოდში ჩვენამდე აი ეს გაზეთები, ბიბლიოგრაფიული განყოფილება, რომელიც აღწერს აი ამ ლიტერატურას. არ შემიძლია არ აღნიშნო განსაკუთრებულად და დიდი მადლობა გადავხადო სერგო დათუაშვილს, ჩვენ აც განსვენებულ თანამშრომელს, რომელმაც შექმნა ქართული გაზეთების პერიოდული კატალოგი, საძიებელი. დიდი მადლობა გამომცემლობის განყოფილებას, თითოეულ მის თანამშრომელს, გაბატონ ლილის საყვარელიძის, აი თანადგომისთვის, რაც საჭირო არის ზუსტად იმ ფორმით, რომ გამოიცეს ეს წიგნი. ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით ამაში, ჩემი განყოფილების თანამშრომლებსაც, რადგან ჩვენ ყოველთვის გვაქვს ერთმანეთთან შეხება, ყოველთვის ვეკითხებით ერთმანეთს რჩევებს. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის ყველას.